მოგვიანებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში უკვე თავდაცვის ყოფილი მინისტრთან ირაკლი ოქროლაშვილთან ერთად, რომელიც პარიზიდან ჩადგა. Cars მომდგარი ადგილობრივი არჩევნები. Opoziția რომელმაც ჯერჯერობით გაერთიანება ვერ შეძლო. Შეუსრულებელი დაპირებები და არ შემდგარი პროტესტი. Ქვეყანაში მიმდინარე ამ და სხვა პროცესებს ხელისუფლება ამ ეტაპზე წარმატებით აკონტროლებს და ხშირად საკუთარი თამაშის წესს არგებს. Თუმცა, ყოველთვის არსებობს თვალს მოფარებული ნაღმი, რომელიც უკონტროლოა და შესაძლოა აფეთქდეს. Რატომ არიღებს მონაწილეობას ადგილობრივ არჩევნებში? Რას ფიქრობს ოპოზიციისა და ხელისუფლების ქმედებებზე? Შეხვდა თუ არა მიხეილ სააკაშვილს უცხოეთში და როდის ან რა გზით დაბრუნდება საქართველოსა და პოლიტიკაში? Ამ თემებზე პირდაპირ საუბარი ირაკლი ოქროაშვილთან გვექნება. Საღამშვიდობისა ბატონო ირაკლი, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიიდან. საღამშვიდობისა ეკა, საღამშვიდობისა საქართველო. ბატონო ირაკლი, თუ გაქვთ სურვილი დაბრუნდეთ საქართველოში როგორც აქტიური პოლიტიკური ფიგურა? Sua absolutul atârnăriștorul iar magamăcnia, garda magisă rom. Chem scoa canaz da urunde, chem sojax da urunde, chem sars da urunde, chem smegobrips, chem sahlobrips da tabs. Nasir rom magistuiz. Ertit utiar gasul la teliam samitul ziamul obașir rom. Arbe picra, dar a gata argamă câte bine. Rom esorul i realuri găvhat. Anut cu un ragat cmedebe pșa dihartii mistuiz rom da urunde ca cartoloși. Სწორედ ამას შეეხება ჩემი მომდევნო შეკითხვა. Ხელისუფლება დიდი წარმატებით აკონტროლებს იმას თუ რა ხდება ქვეყნის შიგნით. Ის აკონტროლებს ოპოზიციის ქმედებებსაც და მართლა ძალიან ხშირად თავისი წესებით ათამაშებს ოპოზიციურ ძალებსაც. Თქვენ თუ გრძნობთ კონტროლს თქვენს თავზე? Mă tăuiesc pe alia, dar mi-a nici o altă dată tăuiesc pe alia varechlat. Să răci e ceva im charcioare, să romelit politicos, romelit sat politicos, tăuiesc tău sute sebs, charcioare bi. De asta tarse obșiem se rugleu dăm, o altă tarse obșiem se martom, iar ceam e ceva este nebismir. Politicos, acuseseti, asta cu alte bule bi, asta nu. Tăuiesc pe alia, scăresc să răci e ceva, helis pe alia, scrutin controlul stol să este, dar nu e problema mi-am cruiaramux. Საქართველოს მინდა ვისარგებლო თქვენ ეთერით და მინდა დამოუკიდებლობის დღემდე დაგვიანებით. Კიდევ ერთი წელი, რომელიც გადამწყვეტი იყო იმისათვის, რომ მოხდარიყო გარკვეული ფილტრაცია როგორც ოპოზიციაში, ასევე ხელისუფლების მხრიდან გარკვეული სახის გამოჩენის თვალსაზრისით. თქვენ ახსენეთ ფილტრაცია ოპოზიციაში, რას გულისხმობთ ამაში და კონკრეტულად? Sam actorul ma celma cei era, chelisupule vastan brutalis. Zogat im mancerten septna brutalis asta chelisupule va gema us. Jergerobi ce de gisa cheze ararista, sam tu xoru cei leva ce de gisa cheze arcopiliga. Beuri mi zis gama magram. Sa cheze ararista elementarul at tashe bolisest doamne bis analizi. Rat sa shole vas maxim da. Ahali strategii da sa xuis, ahali gegmis gama cuetis. Da zogat opozitis. Წარუმატებლობაზე თუ საუბრობთ, ერთ რამეს უნდა შევეხოთ. Რა არის ამის მიზეზი? Მე არ მგონია ახლა, ხოლმე მეფიქრობდი ამაზე და სხვა არ უსავდეს თავისთავად სამკითხავს, რატომ მივედით აქამდე, რატომ მოხდა, რომ არანაირი წარმატება და არანაირი შედეგი სამი წლის თავზე ოპოზიციას არ გააჩნია. Ამის რამდენიმე მიზეზი არსებობს. Თან შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ მარტივად შეგვიძლია. Მოდით, მთავარი მიზეზები ჩამოვაყალიბოთ. Სამი მთავარი მიზეზი. Ანუ რამდენად არის ეს? Სამი მთავარი მიზეზი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ მარტივად. დიახ. ერთი ეს არის სტრატეგიის ბიზნეს არარსებობა, მეორე ეს არის სტრატეგიის არარსებობა და მესამე ეს არის პირადი ამბიციები. Სანამ საკუთარ თავზე ვლაპარაკობთ მესამე პირში, მანამდე არაფერი არ გამოვა. ამასინაც მაგალითად ერთ-ერთ ადამიანს ვისაუბრებოდი, სახელზე აღარ შეგნებულათ არ ვიტყვი. Ne-a fost la zâmbet, a trebuit să gămăugnă, i-a fost argumente, i-a fost să mă uit rom. Tu mișas moșoreba, mișas pșcalepsi, atunci când a fost zaga, și ulei la paragida, la ulei la paragida, zoga, tu le-a trezit de sistemat. Tu mișas moșoreba, armohteba cemit, mașini scuși moșorebul, smirceonia, i-a stat visat glizaj de siseu. Asta e ce am făcut, da, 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 და თონა იყოს რომ ეს საუბარი ჩვენში დარჩენილი იყოს რომ ამაზე არის საუბრები.
სამი წელიც გავა, ექვს წელიც გავა და შედეგი იქნება ზუსტად იგივე რაც გვაქვს დღეს. ვადნო ირაკლი, ხომ არ არის იმის მიზეზი რომ მე ამაზე საუბარი ვიღაც იტყვის. დიდი ბოდიში, ხომ არ არის იმის მიზეზი რომ თქვენ არიღებთ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას, სწორედ ის რომ იმედი გაგიცუათ ოპოზიციამ, თუ რაიმე სხვა კონკრეტული მიზეზი გააჩნია ამას? Arare, imedgatsroeba akarapishuashe aris, es aris raga tsabashu tamashi ro ari tsqinebze imedgatsroebze da raga eset elementaruli meebze avagot zogadis strategie. Chvo khveqanaze laparakob da ara chvens pirad raga gamurchenaze am chvens pirad raga gegmebze am strategiaze. Zogat archenebshe mashin batno irakli didi bodishi gagatsqetinebt, uravt modit erti saketkhi dava konkretot. Mashin ratom arighebt monatsileobas adgilobri archenebshi. Ამის რამდენიმე მიზეზი არსებობს ასევე. ერთ-ერთი უმთავრესი არის ის, რომ დღეს ქვეყანაში შექმნილია სრულიად არათანაბარი პირობების გარემო და შესაბამისად აქ რაიმე წარმატების მიღწევა შეუძლებელია. Ну, ეს არ ნიშნავს იმას, რომ გულზე ხელი დავიკრიბოთ, ხელი ჩავიქნიოთ და თავი დავანებოთ ყველაფერს. ამას დაუბრუნდები მე ამ თემას. იმ მედია რესურსების კონტროლის პირობებში, რომელიც დღეს ხელისუფლებას გააჩნია, იმ რეპრესიული მანქანის მუშაობის პირობებში, რომელსაც ხელისუფლება იყენებს აშკარად. იმ საარჩევნო გარემოს პირობებში, რომელიც კანონმდებლობის დონეზე ელემენტარულად ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ხელისუფლება ერთვის ოპონენტებს. შეუძლებელია რაიმე წარმატების მიღწევა. ეს ერთი. მეორე. მე არასდროს არ მქონია იმის ამბიცია, რომ რაიმე სახის არჩევნებში რაიმე პოსტის თანადაკავებისათვის მებრძოლა და ჩემი ამბიცია თუ ამას სიტყვა ამბიციას ვიხმართ ამისთვის არის დღეს ორი. ერთი ეს არის რომ ქვეყანაში დაბრუნდეთ და მეორე არის ის რომ საერთოდ ეგ რეჟიმი დამთავრდეს და მოვაშოროთ ქვეყნიდან. ბატონო ირაკლი, ხომ არ იქნებოდა? შესაბამისად არჩევნებში მონაწილეობა რომ ყოფილიყო დავამთავრებ შეიძლება. შესაბამისად არჩევნებში მონაწილეობა რომ ყოფილიყო აი ამის მიღწევის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, ბუნებრივი ამი ამაზე უარს არ ვიტყოდ. ისევ არაუშვალო მონაწილეობით, არამედ თუნდაც რაღაც სახის კოალიციის შექმნაზე და ვინმესათვის ხარდაჭერით. მაგრამ სამწუხაროდ იყო ამაზე საუბარი, გარკვეული გეგმების კონტურები იკვეთებოდა, მაგრამ აქამდე ვერ მივედით გარკვეული მიზეზების გამო რამდენიმე ადამიანმა ამ გეგმაში მონაწილეობაზე და გეგმის განხორციელებაზე უარი თქვა, მაგრამ ნუ ბრძოლა არ თავდება, ესე ვთქვა. ანუ თქვენ მიგაჩნიათ რომ ოპოზიციის გაერთიანება იქნებოდა გარკვეული გარანტია იმისა, რომ ხელისუფლების დღეები შემოკლებულიყო? არჩევნების ეიფორია ძალიან მალე ჩაივლის. დაახლოებით 5 დღეში ყველანი ფაქტის წინაშე დავდგებით, როდესაც ეს ისა ცხადა იყო მანამდე, როდესაც ხელისუფლება არჩევნებს მოიგებს ყველგან წარმატებულად და ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც არჩევნებში მონაწილეობენ სხვადასხვა მიზეზით და სხვადასხვა სტრატეგიით და სხვადასხვა მიზნით, დარწმუნდებიან იმაში, რომ მათი ბრძოლა იყო აბსოლუტურად ფუჭი. ის საუბრებიც კი, რომელიც აქამდე მიდიოდა და რომლითაც საზოგადოებას კვებავდნენ, რომ თითქოს ხელისუფლება არ აპირებს, მაგალითად თბილისს თუ აღებთ უგულავას კანდიდატად დაყენება, თითქოს ხელისუფლებას პრობლემები აქვს უგულავასთან, მას დაპირისპირება აქვს მერაბიშვილთან ან სააკაშვილთან. ეს იყო სპეციალურად შეთხზული მოგონილი იმისათვის, რომ ადამიანები თუნდაც დარჩათ ჩვენ საზოგადოებაში გულუბრყვილო და ეჯერებინათ, რომ ამ ადამიანს აქვს განსხვავებული ხედვა, განსხვავებული მდგომარეობა, განსხვავებული სტატუსი, ვიდრე მაგალითად იმ ნეგატივებს, რაც არის სააკაშვილი, ბოკერია, მერაბიშვილი და ამით ის კარგია. თავისთავად ამას ერთი პლუსი აქვს, რადგან ისინი თვლიან, რომ მათთან გაფუჭებული ურთიერთობა კარგის მქონე შეიძლება იყოს ხალხისთვის. ამ თუ ამას ჩავთვლით რაღაც დადებით მახასიათებლად, კი ბატონო, მაგრამ რეალურად გუნდი არის ერთი, ეს გუნდი არის გულხელდაკრეფილი და დღეს არის ბრძვის მხოლოდ თბილისის არჩევნების, თბილისში არჩევნების მოსაგებად ან ნებისმიერ თქვა რეგიონში. ამ არჩევნებს აქვს ერთი განსხვავებული და საკმაოდ საინტერესო მახასიათებელი. ეს არის წინასწარი რეპეტიცია იმაზე, როგორ მოხდება სააკაშვილის ჩანაცვლება სხვისით. ანუ ახალი სააკაშვილის მოყვანა საქართველოში. სწორედ ამასთან დაკავშირებით მაქვს ერთი შეკითხვა. სააკაშვილი არ ფიქრობს ხელისუფლებიდან წასვლას? დიდი ბოდიში, სწორედ ამასთან დაკავშირებით მაქვს ერთი შეკითხვა, თქვენ თვითონ მოიტანეთ ეს თემა. აი ახლა მზადდება კონსტიტუციის ახალი პროექტი, ძალიან სერიოზული ცვლილებები, სადაც შესუსტება პრეზიდენტის ინსტიტუტი და გაძლიერდება პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტი. ხომ არ ფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის გზა სააკაშვილისთვის 2013 წლის შემდეგ ისევ დარჩეს ხელისუფლებაში, ოღონდ უკვე როგორც პრემიერ-მინისტრი? არა. სააკაშვილი დარჩება თავისი გავლენით და თავისი უსაფრთხოების გარანტიებით, თავისი ბერკეტებით, როგორც საფინანსო, ისე არასაფინანსო ინსტრუმენტებზე, სადღაც გვერდით პროცესებს მიღმა. ბჭყალებში ავიღოთ პენსიაზე გასული, მაგრამ ქვეყნის მართვას, სიტუაციის მართვას გააგრძელებს ის გუნდი, რომელიც აქამდე აკეთებდა ამას, როდესაც სააკაშვილი სხვადასხვა ადგილებში ისვენებდა ხოლმე და თეობით არ იყო ქვეყანაში.
ეს კონსტიტუციის პროექტი არის ერთადერთი მორგებული იმაზე, როგორ გაპრეზიდენტდეს კი გიულავა, მაგრამ გაპრეზიდენტდეს ბრჭყალებში.